მოგესალმებით, მინდა მივესალმო ებრიტკოს, ძალიან კარგ ლიტერატურულ საიტს, მინდა მივესალმო მის დამაარსებელს ბატონ გიორგი კილაძეს და ყველა მის მსმენელს, ყველა მკითხველს და გადაცნოთ ერთი ჩემი ნაწარმოები კაცები. ვინ არის მაგარი კაცი? მე. აბა რა ხდება? როგორ ახარ? მაგრად გუშინ ვიჩხუბე, რატო ვიჩხუბე? აბა დიდი კუბიკებით სახლი ავა შენე და ერთმა დამინგრია. მერე შენი მოტანილი ბოტასი მივარტყი. მერე გამძელმა გაგვაშველა. მერე იმანიტირა მე არ მიტირია. სახს თუ გინდრევდა, უნდა გეჩხუბა. მაგარი კაცი ხარ. კიდე ახალი ლექსი მისწავლე. აბა თქვი. ახალი წელი მოვიდა ახალი სიხარულითა, ყველას სიკეთეს გისურვებთ ჩემი პატარა გულითა. მაგარი კაცი ხარ. კიდე რა ხდება? დედას ხო არ აბრაზებ? არა, მაგრამ ხანდახან ტირს. რატო ტირის? ალბათ აბრაზებ. არა, შენ არ მაბრაზებო. აბა ვინ მაბრაზებსო? არ მითხრა. თუ კიდე იტირა, უთხარი ვინ გაგაბრაზათქო? არა, შენ ხარ ოჯახში კაცი. შენ? რა მე? შენ რატო არ ხარ ჩვენთან? ახლა ასეა საჭირო და იმიტომ. რატო ასე საჭირო? ხო, კარგი. რამდენი წლის ხარ ახლა? ისევ სამის კაცო. ხო, ისევ სამის. აბა ელოდები ახალწელს. არა, ჩვენთან უკვე მოვიდა. არ გამაგიჟო. როდის და დედამ გუშინ ნაძვისხე მორთო და მაშინ. თორის ბაბუაც მოვიდა? არა, თორის ბაბუა ტელევიზორში დავინახე. კიდე თორის ბაბუასთან წაგიყვანო საჩუქრისთვის. არა, რატო? მე შენთან მინდა. მე ხო თორის ბაბუა არ ვარ. მოდი, შენ თორის мама იყავი. თორის мама მის გაუგონია. შენ იყავი. ხო, კარგი. რა გიყიდო? ემდები. ეს რა არის? არიცი? ხო, გამახსენდა. დედასაც უყიდოთ, ხო? ხო. აბა, აბედით კიდეზე. რამდენი საფეხურია გახსოვს? კი, 21. მაგარი კაცი ხარ. мама? ხო. 21 რო არის? 10 და 1 რატო არ არის? რა? ა, 11-ზე მეკითხები? ხო. აბა, მე რა ვიცი. დედამ თქვა, ყველაფერი იცისო. ხო? ასე თქვა? ხო, ასე თქვა. ალბათ 11 უფრო ლამაზად გამოიქმნება და იმიტომ. მოვედით. ზარი არ მუშაობს? არა, გაფუჩდა. მაშინ დავაკაკუნოთ. ნელა დავაკაკუნოთ. ნელა რატო? იქნებ დედას ძინავს. მე გიორგი ვარ. გიორგი და არაკია. ვინ მოიგონა ეს სახელის და პატარავება? მეორე სართულზე ნიკა ცხოვრობს, ჩემი ძმა კაცია. ბახში ერთად დავდივართ. ერთხელ იმან დამიზახა გიაო. ვუთხარი, გია არა. გიორგი მქვია მეთქი. მეორე დამიძახებს, მიიღებს. ერთს ისე მივარტყამ. ვინც გია, იყოს გია. მე გიორგი ვარ. უკვე დიდი ხანია 3 წელს ვარ. დედას ვეკითხები. ამას წინათ 4-ის როდის გავხდები მეთქი და ჯერ ადრეაო. ცოტა მალე არ შეიძლება მეთქი და არაო. 3 წელს რო გავხდი, დაბადების დღე მქონდა. დედამ ტორტი გამომიცხო და 3-ის ანთელი ჩაარჭო. სტუმრები იყვნენ ნიკა, მეზობლის ბავშვები, ბაღის ამხანაგები და დიდები. ბავშვებს მე დაუძახე, დიდებს მამაჩემი და პაპაჩემი ეძახდნენ. დიდები ცალკე ისხდნენ, ღვინოსვამდნენ, ჩვენ ლიმონად, საჩუქრები მომიტანეს. მე რაღაც უცხოური სიმღერა იმღერეს და მე სანთლები ჩავაქრე. თან ერთი შედებით. დედამ ტორტი დაჭრა. ორი წელს რო გავხდი, მაშინაც ჩავაქრე ტორტზე ორი სანთელი. თუმცა მაშინდელი ამბები ბუნდოვნად მახსოვს. ერთი წლის გახდომის ამბავს კი სულ ვერ ვიხსენებ. გონი ერთი წელს რომ გავხდი, მაშინ მეძინა და სიზმარში ხო ვერ ნახავდი. ხო, 3-ის რომ გავხდი, პაპამ კაცი ხარ უკვეო. ოჯახსაც უნდა მიხედო აწიო. ხო, პაპაჩანს ჩემსავით გიორგი ქვია და გვარად ჩემსავით ლაბაძია. თუმცა ახლა ძინავს. მე ძალიან მიყვარს პაპაჩემი, იმიტომ რომ არასდროს არაფერზე უარსან მეუბნება. ხან ზოოპარკში დავყავარ, ხან ცირკში, ხან სტადიონზე, ნაკისაც ერთად ვჭამთ. ნინო დედა ნაკის არ მაჭრავს, ყელი გაგიცივდებაო. ერთხელ ძალიან ამთვიდა ყელი. ისე ამთქიოდა, რომ საჭმელს ძლივს ყაპავდი და ლიმონადსაც ვერ სვამდი. სიცხეც ჰქონდა, მაგარი ცუდია სიცხე. ბავშვები ეზოში თამაშობდნენ, მე კი ლოგინიდან ხელის გამოყოფის უფლებაც ამიწალა დედამ. კიდე კარგი მალე გამიარა. ამის შემდეგ დედა ნაკეს არ მაჭმევს, თუმცა ნაკენი მაინც ძალიან მიყვარს. მე და გიორგი პაპა რომ მაჭვევს ნაკეს, მაშინ რატო არ მიცივდება ყელი? ხოლო ერთხელ მითხრა ხომნასი გიორგი პაპა მოარი. ოღონდ ცისმაში. თუხელ ღამე დამესიზრა, თითქოს სადღაც მიდიოდა და მე მშვიდებოდი. მე ვევედრებოდი წამიყვანე მეთქი და არაო, ოჯახში ერთი გიორგი ხომ უნდა იყოს? შენ უნდა დარჩეო და არ წამიყვანა. მე კი რამე ძალიან რომ მინდა და არ მისრულებენ კირი. სანდრო мама მეუბნება, ნუტორი ხარ? არა, ვაშკაცურიაო. აბა ვაშკაცურა თუ იქნები არ მისრულებენ რაც მინდა. ხო და სიზმარში კირილი დავიწყე.
Gheorghi papa, șentan amoval medchi, magram arau, etichi chamicra gulși rogoci, ce tot, i se cavi da uca narț mouhedia. Tunța, telehit tu diod. Asta te elit gamme guza, nimeni de damovi da ce am sat sortan daraga tirepso. Pe utare, Gheorghi papa, gama braza medchi. Rogul gama brazau. S-a dat mi diod, da, da, mi vana. Gheorghi papa, sa e tot masar gaucem medchi. Asta te elit utare. Hoc, argi dați nardio. Mere mama ați mă uită, da, da, mama imu tași șelut, ne-a sădat Gheorghi papa țină, sta, da, tot așa și atire bulu ga mă uită. Mama e obună, da, argi bau și așa și așa nou. Mere ce aveți țină. Rogate, da, da, gamer, uită, țalian, beori, halfi, cu centa. Mere da, vina, hei, Gheorghi papa, s-a smul rău, tași, i-a tot șuat, gira starze, tan ce ați mulit, tu mă mama tua, ar să dați arța sula. Mami tot am metcoa, Gheorghi papa, rata mama tua, metchi, mama, de da, mă pleba armunța, ar și ați fost țină, so. Mere dedas mă gubari romari, slali, isiți mă uita. Lali da deda ce mi-e, ți-am sapu și mușau de. Reho e tatarian, s-a gămobit, ghide telefon să sau groben, tot cum tre e tatarian. Lali zalian cardia, imi tomru, l-am degerat, ți-am iguana, dedam s-am sapu și. Lali imi de încel, kindere mi mi hidada, mere s-a tamașul lui s-a soba și momehmara. Lali rom da vina he, buthari, ți-amu, ce mi Gheorghi babaganaho, rogor zinau smet hita, lali deda savit irrit da ițho. Vipihre, albat lali ragața se gabrazez, rami arșe usrules medhi, mere lali rom tiri smorcea, ram de nemedhi, ce te-am zamat, istumra, ce încă încă didi pe ciharo. Mesia mâna, didi haro rom itres, tumța, zustă tare țvici, o trițile s-o dizgau tebi. Mama mi kitha, tahua, lo, ki medhi, te dam tu mă gândea trebuie să agamus la mogalo. Mere, meda lalim, tavistan, me, lalim, tavistan, zamit, vada, mancanit, kami harda kideți lali santa asla, imitul rom, ik mariam suna haudi, Lalis Adara, lurci toala da bajbaja Maria Mihaus. Romeu sul ceamsă la paraki arecis. Tavis tu zbut putem să arățas. Să ameți zrău gafti, Lalim Maria Mihaus mă iubana. Mă gram mașini se tipa tara ego, arțiarul ei ceodă da, arți limonată sma. Nino de da Maria Mihaus lurci toala se zahis. I se tipa tara da, i se tisa ta cilo sul minda. Camu beri lovaze vuci cu mito. Mă gram beți odeba. Lalis tan rom mi vedi, Mariam scălși, zis botlie, taiecilea da, tabat bajebda. Ucan kide, Liza bebia mi si mozdevda. Meșe meșin da, ca ce uliho da, heli mă uchide. Heli rom uchide, gacerda. Mănați cultul și cea mai ulu heli. Pe hizo revze, ca muiție da, ca menține, uguo, mitra. Alba tuntă da, etwa Gheorghiu. Ne mesi ce ubi arda mesia, ce verhu deba. Sota da, e zagust la augustni. Rom me Gheorghiu. Sota hani vetama și luș tvalas. Mere să Gheorghi papa să te obiga masenda. Mă-mi vidiva roda, să așa mi dai o romitra. La le sunt hari, să așa mi dau unde metchi. Rato, itra, veți izmari mă uchevi. La le-mi calgi zagi cu anuta, este firili da ițco. Ca cu reguli ucureb da duș tvalara, direpso. Martla ți-am tirara, es lali.